This was the dream of your late Prime Minister Zavonia, who once said, "It is not by mere chance that we have adopted two very important ideas as our watchwords, freedom and responsibility." Today, we pay tribute to this Georgian patriot who became a great leader of the global democratic revolution. In building a free and responsible society, you honor his memory and you carry on his legacy. Შევარნაძე, რომელიც სადავრცელებს თავის ხელისუფლებას, მე მგონი ეს ტერიტორია შემოიფარგლება კწანისის რეზიდენციის ტერიტორიით და არის ეს ხალხი, რომელიც მატულობს. Thank you.
მე ძალიან გულწრფელად ვიდექი მის გვერდით და ვთვლიდი რომ მას ჰქონდა აბსოლუტურად აი ეს შანსი რომ გაახტარიყო საქართველოსთვის ის რაც გახდა თურქეთისთვის ათათურქი. ძირო საზოგადოებაში ბევრი არ გაიზიარებს ამას და დღეს მესმის ძალიან ხშირად ესე ნათქვა, ხო, ჩვენ ხო სულ ვამბობდით, რომ შევარნაძე ისეთია და ესეთია და თქვენ ეხლა დაინახეთ ის, რასაც სულ გეუბნებოდით, ეს ტრადიციული ფორმა არის ნახევრად ხუმრობის და ნახევრად ესე ვთქვათ მოწოლის ჩვენი ზოგიერთი პოლიტიკური პარტნიორის თუ იმ ჟამათაც ოპოზიციაში მყოფი ადამიანის მხრიდან. რა თქმა უნდა ეს ესე არისო და რა თქმა უნდა შევარნაძემ რამოდენიმე წელი გააკეთა ის, რასაც აი დღესაც ვამბობ. ალბათ ვერავინ ვერ შეძლებდა იმ ჟამინდელ საქართველოში და მან დაიწყო სვლა ძალიან სწორი გზით. წლის სექტემბრისთვის შემიძლია ვთქვა, რომ პირადად ჩემი მხრიდან ნდობის ხარისხი მის მიმართ იყო უკვე საკმაოდ მაღალი. მე მიმაჩნდა, რომ ის იყო საქართველოს გადარჩენის, როგორც ერთიანი სახელმწიფოს ერთადერთი შანსი და რაც მთავარია, მე უკვე ვხედავდი თვალნათლივ, რომ ის არის მოღვაწე, რომელიც საქართველოს არ ეკაჩება რუსეთისაგან, რომელიც მართლაც იბძვის ევროპული საქართველოს შესაქმნელად. მაშინ აი ამას ვხედავდი. ჯერ მქონია შემთხვევა, როდესაც აი კარისკაცი სასტუმროსი რომ მეკითხება, სერ, თქვენ საიდან ბრძანდებით და ვეუბნები რომ ვარ საქართველოდან, აა ეს შევარნაძე სადაც არის, მართლა იყო ერთადერთი ადამიანი რომელიც ასოცირდებოდა საქართველოს. მაშინ ის თამაშობდა თუ არა დემოკრატობას, თუ იმ თავითვე აპირებდა რომ განიმტკიცოს ძალაუფლება და მერე ყველაფერი ააყირაოს. სხვაგვარად იყო, იცი, ვითარება. მაშინ ის გძნობდა თავს კომფორტულად იმ თვალსაზრისით, რომ ერთის მხრივ საქართველოს
ტაშს უკრავდნენ ევროსაბჭოში და აცხადებდნენ, რომ ესეთი ქვეყანა მეორე არ არსებობს დედამიწის ზურგზე და როგორი საოცარი რეფორმები არის და რომ ეს ახალი მოდელია, ახალი პრეცედენტია საერთოდ აღმოსავლეთ ევროპაში, შეერთებულ შტატებში ნამდვილი ესე ვთქვათ თაფლობის თვე ქონდა შეერთებულ შტატებთან და კონგრესმენები, რომლებიც და სენატორები, ვინც ერთი წლის წინ საერთოდ აზზე არ იყვნენ, თუ ესეთი ქვეყანა არსებობდა, როგორც საქართველოა, დაწურილებით იცნობდნენ პოლიტიკურ პროცესებს და თვე არ გავიდოდა, რომ ყველაზე გავლენიან სენატორებს და კონგრესმენებს განცხადებები არ გაეკეთებინათ საქართველოს მხარდასაჭერი და სხვა და სხვა. მოკლედ, აი საქართველოს ხუთიანს უწერდა ყველა. დემოკრატიის საკითხებში, სავალუტო ფონდთან ურთიერთობის მხრივ, ყველა მიმართულები და მეორეს მხრივ ჩვენი გუნდი უზრუნველყოფდა, რომ შევარნაძეს ჰქონდა ძალიან მყარი პოლიტიკური საყრდენი. არა ისეთი სიტუაცია, რაც დღეს აქვს პარლამენტში, როდესაც პრაქტიკულად თუ თავდაყირა არ დადგა, მთელი მისი გარემოცვა ვერც ერთ გადაწყვეტილებას ვერ იღებს. ხშირად, ესე ვთქვათ, ბოლოს ის აღარც ინტერესდებოდა, აი ბიუჯეტი რო შემოიტანა, ის გავიდა თუ არ გავიდა, იმიტომ რომ იცოდა, რომ მისთვის ყველა პრინციპული საკითხი ყოველთვის გავიდოდა პარლამენტში, მათ შორის იმდენად მტკივნეული და არაპოპულარულიც კი, როგორიც იყო ნულოვანი ვარიანტი და სხვა. ანუ შევარნაძეს მაშინ ჰქონდა ეს კომფორტი, ეს თის მხრივ ის იყო დასავლეთზე ორიენტირებული, ევროპის და ამერიკის საყვარელი აღმოსავლეთ ევროპელი ლიდერი, ვაცლავ ჰაველის ლამის ქართული ვარიანტი, და მეორეს მხრივ ძალიან ცოტა ვინმეს პოსტსაბჭოურ სივრცეში ჰქონდა ამდენად მყარი სტაბილური პოლიტიკური დასაყრდენი როგორც მას. მე არ ვიცი ახლა რა მოხდებოდა, რომ არ ყოფილიყო შევარნაძე, მე ვიცი აი როგორ მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ნაწილად რჩება ეს საქართველოს ევროპული და ამერიკული ასევე ეპოპეა, იმიტომ რომ ძალიან მიხარია, რომ მომიწია ამ მთელი პროცესების შუაგულში ყოფნა და გეუნებოდი კიდევაც, როცა პირველად ჩავედი, თქვათ, მაშინ ჯერ ვიყავი მოქალაქეთა კავშირის ლიდერი, ნუ ბევრს საუბრობდნენ ჩემზე ამერიკაში ანალიტიკოსები, როგორც თქვათ, ერთ-ერთ ძალიან მზარდ ლიდერზე და სხვა, და 94-ში და 15-ში ვიყავი შტატებში და ნუ მაშინ წარმოუდგენელი იყო კონგრესში, როდესაც სხვადასხვა ოთახებს შევდიოდი და ხვდებოდი სხვადასხვა კონგრესმენებს, მიწევდა ესე დაწყება, რომ აი მე ვარ საქართველო და საქართველო იცით? იცით სად არის? აი რუსეთს და თურქეთს შორის შავი ზღვა არის, იცით? ეს ხმელთაშუა ზღვის გაგრძელება არის შავი ზღვა და ნუ რა თქმა უნდა, ეხლა წარმოგიდგენია ეს რამდენად კარგი დასაწყისი არის იმისთვის, რომ ადამიანი დამუხტო და დაინტერესო. ნუ ნულოვანი ინტერესი იყო, ნულოვანი გაგება საქართველო საერთოდ რითი იჭმევა ეს ხილი და ეს შემდეგ. ხო და აი 96-ში, როდესაც მქონდა უკვე პარლამენტში გამარჯვების შემდეგ პირველი ვიზიტი, მაშინ უკვე თანდათან დაიწყო ვითარებამ შეცვლა. რაში მდგომარეობდა ჩვენი, ესე ვთქვათ, საიდუმლო? ჩვენ აი ვცდილობდით წარმოგვეჩინა, რომ საქართველო არის სწორედ იმითი უნიკალური, რომ იქ არის ლიდერი, როგორც არის შევარნაძე, რომელსაც თქვენ ესე კარგად იცნობთ, რომელიც არის თქვენთვის ესე სანდო და რომელიც არის უპრეცედენტო ყოფილ სხვა საბჭოურ ლიდერებს შორის, იმიტომ რომ მას ის ორიენტაციას აკეთებს არა ძველ საბჭოთა ნომენკლატურაზე, არამედ აი შეგხედეთ, მოყავს აბსოლუტურად ახალი თაობა,
ძირითადად ამერიკულ უნივერსიტეტებში და ევროპულ უნივერსიტეტებში განათლება მიღებული ხალხი, ჩვენ ყველანი და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ქართველები, მაშინ და ქართული პარლამენტის წარმომადგენლები ერთადერთები იყვნენ სხვა ყოფილი საბჭოური ქვეყნებიდან, მათ შორის ბალტიელებსაც თუ ჩავთვლით, ვინც თავისუფლად საუბრობდით ინგლისურად და აქ იმაზე კი არ იყო მხოლოდ რომ ენა იცოდი და გრამატიკა სწორედ ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენ საუბრობდით იმ ენაზე, იმ სიტყვებით, რასაც ისინი იყვნენ შეჩვეულნი და ეს იყო მათთვის გამოაოგნებელი, რომ უცებ რაღაცა გაუგებარი ქვეყნიდან ჩდება ერთი, მეორე, მესამე, იქ მეათე ადამიანი, რომელიც თავის ქვეყანაში არის ერთის მხრივ ძალიან მაღალი პოსტი უკავია და პასუხისგებლობა აკისრია და მეორეს მხრივ არის აბსოლუტურად ჩვენნაირი. აი ესე თვლიდნენ ისინი და ეს იყო აი პიროვნული ხიდების გადების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი.